ყურადღებისთვის, სიყვარულისთვის, რომ ასე გიყვართ ხელოვნება, იმიტომ რომ ხელოვნება არის ყველაფრის ბაზისი, ყველაფრის სათავე. ბატონი დავით ორიაშვილი. შენობის გახსნისა, რეაბილიტირებულია შენობა და მე ვიცი უკვე ბავშვების რაოდენობა რამდენჯერმე მოიმატა, მოთხოვნა მოიმატა. ამისთანა განახლებულ გარემოში უკვე ყველას აქვს სურვილი, რომ დაეუფლოს ხელოვნების ძალიან მნიშვნელოვან დარგს, მუსიკას. და ჩვენ ბატონ დიასთან ერთად ვირჯელებთ იმ საკითხზე, რომ გვაძლევს საშუალება გარკვეული პირობები, რომ ხელოვნების სკოლად გადავაქციოთ აქ ეს შენობა, ვინაიდან შეიძლება არ ჩაეყაროს საფუძველი ხელოვნების უკვე სხვადასხვა დარგებს. რაც მთავარია, პირველ რიგში მე მინდა დიდი მადლობა ბატონ გიას გადაუხადო და სრულიად პედაგოგებს, სრულ შემადგენლობას, ვინაიდან ყველაზე დიდი და მძიმე ტვირთის სწორედ მათ აწევთ მხრებზე. ესა ახალგაზრდათაობის, მომავალთაობის სწორი აღზრდა. სწორი აღზრდა, მე გეთანხმებით ბატონო გია, ხელოვნების გარეშე შეუძლებელია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მომავალთაობისთვის, რომ ასეთი კერები უხვად იყოს ჩვენს რაიონებში წარმოდგენილი, ვინაიდან
მომავალი ქალაქი არის ჩვენი ჯანსაღი ცხოვრების გარანტი. ჩვენი ქვეყნის მომავალი გარანტირებული უნდა იყოს, უნდა იყოს ჯანსაღი და განათლებული თაობა მომავლისთვის აღზრდილი. და სწორედ აი ამ აღზრდას ემსახურებით თქვენ. ერთია რომ შენობის რეაბილიტაცია განხორციელდა, მაგრამ თავი იწყება ახლა. არ აკრდავ თქვენს მოსწავლეებს ყურადღება, მაგრამ მე ის მიხარია რომ მშობლებს უფრო მეტს გაუჩნდათ სურვილი რომ თქვენ უფრო მეტი შვილები ჩაგაბარონ, უფრო მეტს ანდონ თავისი შვილების ბედი, მეტმა ადამიანმა გადაწყვიტა ეს და მე ეს მინდა მოგილოცო და ამასთან ერთად ეს არ მხოლოდ მოლოცვა, არამედ ძიმეთვისთვის კისრებაცა, მაგრამ სწორედ სასიამოვნოა ის რომ ძიმეთვის როცა იკისრებ და შედეგი სახეზე გექნება, ღირსეულ მოქალაქეებს რომ აღდეთ, ეს იქნება თქვენი გამარჯვება და წარმატება და გამარჯვება ერთად იქნება მიღწეული. დარწმუნებული რომ ამ კედლებში ბევრი ღირსეული მამულიშვილი აღიზრდება, შეიძლება დიდი კომპოზიტორი არ აღიზარდოს, მაგრამ კარგი მოქალაქე აღიზრდება, ჭეშმარიტი მამულიშვილი აღიზრდება, პატრიოტი ადამიანი აღიზრდება, განათლებულ თაობას მივიღე და ყოველთვის შევკვირს დადებითი თვისები. დიდი მადლობა, გილოცავთ კიდევ ერთხელ. მერქმა დაგლოცოთ. ჩვენ სოფელში ასეთი კარგი სასწავლებელი აი ამ დონეზე, მაღალ დონეზე დიახ მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში, ბევრ ქალაქში არ არსებობს ესეთი სასწავლებელი აი ასეთი დონისა, როგორც ჩვენ სოფელში გაგეთდა. ეს დიდი დამსახურებაა ჩვენი მუნიციპალიტეტისა, ჩვენი მთავრობისა. დიახ, ჩვენი მთავრობა მოწადინებულია იმისათვის, რომ ხალხს პირობები შეუქმნას ნორმალური ცხოვრებისათვის, ყოფისათვის. არა მარტო მუსიკალური სასწავლებელი, ბევრი რამ გაკეთდა ჩვენ სოფელში იმისათვის, რომ ხალხმა შვება იგრძნოს. მართალია, ყველაფერი არა, რაც საჭიროა, მაგრამ თანდათან ნაბიჯ-ნაბიჯ აუცილებლად გაკეთდება ყველაფერი. მერწმუნე ფასო მეგობრებო, ძალიან კარგი არის ცოტა ესეთი ბევრი არის ესეთი ღონისძიებები, მართება ესეთი შენობები აქვს ჩვენს მომავალ თაობას და აქვთ საშუალება, რომ მიიღონ განათლება. მიიღონ განათლება როგორც მუსიკალური, ასევე საერთო განათლება. არა, მუსიკალური განათლება, ხელოვნების მიმართულება, აი ბატონი დიასკრის არ იყოს და თქვენს საბოლოო პროგრამის რო ხელო, აი მუსიკალური განათლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ადამიანის ყოფადობაში და მის განვითარებაში. საერთოდ ხელოვნების მიმართულების განათლება ეს ქართულის გულში და სულში არის. თავიდანვე მას უნდა უბრალოდ ონა და მისი გამოაშკარავა. და ამაში რომ დაეხმარები, ბავშვ, ამაში ეს არის ძალიან დიდი მადლი, რომ მისი გენის, მისი ნიჭის გამოაშკარავებაში მიიღებ მონაწილეობას. Please.
ნახედის თავის ხელოვნების სკოლა, რომელიც იყო სამუსიკო სკოლა და გადავაკეთეთ ხელოვნების სკოლად, ჩაუტარდა სკოლას სრული რეაბილიტაცია და ჩვენ ვფიქრობთ, ასეთი კერები ხელს უწყობს მომავალი თაობის კარგად განვითარებას, შემოქმედებით განვითარებას და ეს აუცილებელი რომ ასეთი კერები ყველა სოფელში გაიხსნას და მეულოცავ ხელისთავებს, რომ ეს ერთ-ერთი ღირსეული კერა იქნება კულტურის განვითარებისთვის. მე ამ სკოლაში ვსწავლობ 4 წელია, ძალიან მიხარია რომ ეს სკოლა განახლდა და გარემონტდა, იმიტომ რომ უფრო კომფორტულად გრძნობს თავს და მოგწონს ყველაფერი როგორც გაკეთდა. სახელი გვარი? ნია ხინჩიკაშვილი. Всё. Мод. დღეს ოფელი ხიდისთავი სახელოვნებო სკოლის გახსნას ზეიმობს. ხიდისთავის სამუსიკო სკოლა უდიდესი ტრადიციების მატარებელი სკოლა. მისი რეაბილიტაცია მოხდა გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ხელშეწყობით. შენობა საუკეთესო მდგომარეობაშია დღესდღეობით. 100 მოსწავლე ყავს ხიდისთავის სამუსიკო სკოლას და სექტემბრის თვიდან მოსწავლეების ახალი ნაკადის მიღებას ველოდებით. მე წარმატება მინდა ვუსურვო ყველა მოსწავლეს სამომავლო წლისთვის და სამომავლო განვითარებისთვის. ტიტრებისთვის ნათია ჭამპური, ზევარ ტიტრებისთვის. ეს სახელი გვარი? ისა თანამდებობის განყოფილების უფროსი. Всё, спасибо. დღეს მოხდა ძალიან უმნიშვნელოვანესი რამ ხიდისთავის ხელოვნების სკოლაში. აწუპე ხელოვნების სკოლაში. მუნიციპალიტეტის გამგეობის და კერძოდ ბატონი დავითონიაშვილის უდიდესი ხელშეწყობით ჩვენ აკეთდა ამ სკოლაში რესტავრაცია, აღდგენა მოხდა, მოგეხსენებათ, ეს არის ისტორიული შენობა, სამასლოვანი შენობა, ისტორიულ ნუსხაშია შეტანილი ეს შენობა, აკეთდა ისეთნაირად არის აღკაზმული ყველანაირად, რომ ალბათ თბილისშიც კი ძერად მოიპოვება ასეთი სკოლა. ასეთნაირად ჩამოყალიბებული აბსოლუტ ყველა პარამეტრში, აბსოლუტურად. ამ სკოლაში სწავლობს 110 ბავშვი აი ამ მომენტისათვის. მომავალში უკვე სექტემბრიდან რა თქმა უნდა კონტინგენტი გაიზარდება, იმიტომ რომ ხელოვნების სკოლას თავისი სპეციფიკა აქვს, ეს აღარ არის მუსიკალური სკოლა, აქ განყოფილებები იქნება შემდეგნაირად. იქნება საფორტეპიანო განყოფილება, იქნება საესტრადო განყოფილება, იქნება სოლო სიმღერის განყოფილება, იქნება სამხატვრო განყოფილება, იქნება ფოლკლორის განყოფილება. და ნელ-ნელა წიახსვლებით ჩვენ შევძლებთ, რომ სრული დატვირთვით ავამუშაოთ მომავალში ეს სკოლა. დაფინანსება ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტის უდიდესი ხელშეწყობით გვაქვს. არა ისეთი შეიძლება როგორც სასურველია, მაგრამ იანვრამდე ჩვენ ეს დაფინანსება გვაქვს სრულად სამყოფი. მოგეხსენებათ, რომ მოხდა გაერთიანება და ჩამოყალიბდა აი გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის სკოლის გარეშე სასწავლო დაწესებულებების გაერთიანება. დავინიშნე მე ამ თანამდებობაზე, დირექტორის თანამდებობაზე და ამ გაერთიანებაში შემოდის, რა თქმა უნდა, ხელოვნების სკოლა ხიდისთავისა, სკრის სამუსიკო სკოლა, ატენის სამუსიკო სკოლა, ტირძნისის სამუსიკო სკოლა, ტყვიავის სამუსიკო სკოლა, ხელთუბნის სამუსიკო სკოლა. მომავალში ჩვენ გვაქვს ნავარაუდები, ბატონ დავითთან ერთად მოვიაზროთ, უნდა ეს აუცილებლად, რომ ხელთუბნის სკოლასაც მიენიჭოს ეს სტატუსი, რასაც ხელოვნების სკოლა ჰქვია, იმიტომ რომ ეს სკოლა საკმაოდ წარმატებულია, საკმაოდ სრული დატვირთვით მუშაობს. და მე ვიტყოდი, რომ მე მაინც დღეს ვარ ძალიან და ძალიან გახარებული მხოლოდ ერთი მიზეზით, რომ ყავს რაიონში თავკაცი დავითონიაშვილის სახით. ეს არ არის რაღაც პიარისთვის გაჟღერებული ან რაღაც პირმოთნეობისთვის, ეს არის უბრალოდ ფაქტის კონსტატაცია, რომ ასეთი პიროვნება არსებობს, რომელმაც უდიდესი როლი შეასრულა ამ სკოლისა თუ ნებისმიერ სკოლის განვითარების საქმეში. აღარას ვამობ დანარჩენ ინფრასტრუქტურაზე, რაც ბატონი დავითის მიერ იყო ხელდასმული. დანარჩენი არის უკვე ჩვენზე დამოკიდებული, ჩვენ შრომაზეა დამოკიდებული და ჩვენ თავს არ დავზოგავთ, იმიტომ რომ
ნეპირად ხელოვნებაზე ვარ შეყვარებული უსაზღროდ. მაქვს ამისი დიდი კომპეტენციაც, განათლებაც. მე წლების განმავლობაში სამნაირი უმაღლესი სასწავლებელი დავამთავრე, ყველასფერო მოვისალე თითქოს ხელოვნების დარგში. მე მგონი რომ ამას ჩვენ გაუძღვებით და დანარჩენს ყველაფერს მომავალი გვიჩვენებს.